თამაშა. რატომ დაიბნა მარი თომაშვილი, როცა ჯეოსელიდან დაურეკეს და კიდევ რა პრიზების მოგების შანსი აქვს აბონენტებს? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. რომ მოხვალ აი ამ ავტომობილის წასაყვანად ჯეოსელის ოფისში. ჯეოსელის გათამაშების ერთი ბილეთი სრულიად საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ 35 წლის მარი თომაშვილი Hyundai-ის ჯიპის მფლობელი გამხდარიყო. ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ უამრავ ადამიანს შორის ერთი იღბლიანი გამარჯვებული სწორედ ის აღმოჩნდებოდა. ამიტომ დუტასთან საუბრისას ბოლომდე დარწმუნებული იყო, რომ მას უბრალოდ მეგობარი ეხუმრებოდა. რომელი ვარ? ტელევიზორი არ გაქვს ჩართული დენაცვალოს თუთამ? ტელევიზორი? დიახ, ტელევიზორი უნდა გქონდეს ჩართული, მე როცა ვეკავ აუცილებლად. სად ვეკავთ? ახალი ავტომობილის წასაყვანად ჯეოსელში მეუღლესთან და შვილთან ერთად მივიდა. მართვა არ იცის, თუმცა ამბობს, რომ ამ ახალი მანქანის ხათრით აუცილებლად ისწავლის. პირველი გაკვეთილი კი მარის თავად გათამაშების წამყვანმა ჩაუტარა. ელექტრონიკიც აქვს. ეხა აუშფეხი. რო გეტყვით ჩართე ტელევიზორი, ეგ იყოს ჩვენი კოდი. შენ ჩართე არ გითქვია, შენ მითხარ ტელევიზორთან ზი ხარ ეხლა და მე გიპასუხე რატო უნდა ვიჯდეთქო? არაფერი არ დაუჯერებია ამას საერთოდ. დავიჯერე კიდე არ მახსოვდა რომ გათამაშება იყო შაბათს, ეგ მქონდა ჩარიცხული კვირის დასაწყისში. ეს არის ჩვენი ოფიციალური Facebook-ის გვერდი. და პირდაპირ ფოტოს ქვევითვე არის აი ეს აპლიკაცია 2021. კიდევ ერთ გათამაშებას კომპანია ჯეოსელის სოციალური ქსელი Facebook-ის მომხმარებელს თავაზობს. ის ვინც 5 იანვრამდე ჯეოსელზე პორტირებაზე და 2021 წელზე ყველაზე ორიგინალურ ვიდეორგოლს გადაიღებს და ყველაზე მეთხმას დააგროვებს, კომპანიისგან საჩუქრად Samsung-ის 3D ფორმატის ტელევიზორს მიიღებს. შეუძლია უბრალოდ 1 წუთიანი ვიდეორგოლი გადაიღოს 2021 წელზე მომავალზე პორტირებაზე ჯეოსელზე. ვინც ყველაზე მეთხმას დააგროვებს, იმისთვის გვაქვს პრიზები. იმისთვის, რომ ჯეოსელის ერთ-ერთი ყველაზე იღბლიანი აბონენტი და შესაბამისად Hyundai iX 35-ის მფლობელი თქვენც აღმოჩნდეთ, უბრალოდ ყოველ შაბათს იმედის არხზე უნდა გადართოთ და ზუსტად 22 საათზე შემოსულ სარს უპასუხოთ. იგებთ ავტომობილს ყოველ შაბათს. აი ასე, მარტივად.